Sarchevno administracji zda komplekteba administracyjny resursis kamokene bada amunkcielota moskidwa agnishnusak i tkwtandaka w shirabit sama arasam torobu organizacjam. Sajam gamczuroloba sakartulonda samartlianma archevnebma matmierszem uszebuli rekomendacje bideshenishne bizarmu adgines. Szechodra sarasam torobu organizacje bis politykuri partie biseda media sektory sarmadgene bies rabodnen. Prezentacji zda strulebishem lek dyskusja gaimarta. Roberts NGO bi azhadeben szechodra bis mizani matmierszem uszebuli rekomendacje bizgatsnu bada Nie bis gatwalisi neba. Shemajame belisha khodra ukat pilishi gaimarteba sabolot ki shemushebuli rekomendatsie bi parlament zaretkineba. საქართველოს ახალგაზრდაებთა ასოციაციამ პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად სამართლიანი არჩევნებისა და საერთაშორისო გამჭვირვალობასთან ერთად გამართა შეხვედრა, რომლის მიზანი იყო ის, რომ საზოგადოებისთვის წარმოგვედგინა ჩვენს მიერ წლების განმავლობაში შემუშავებული რეკომენდაციები საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებისა და იმ საარჩევნო კანონმდებლობის დახვეწის და გაუმჯობესების კუთხით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, იგივე რომ შემდგომ უკვე 2016 წელს საპარლამენტო არჩევნები მხარეებს თანასწორი და თანაბარი გარემო შეუქმნას. დღევანდელ შეხვედრაზე საუბარი იყო იმ სამართლებრივ ხარვეზებზე, რომლებიც ჩვენი აზრით არსებობს დღეს საარჩევნო კოდექსში და შესაბამისად იმ რეკომენდაციების შესახებ, რომლებიც ჩვენ მოვამზადეთ, რომელიც ასევე მუშა პროცესშია და ჩვენ ვაგრძელებთ ამაზე მუშაობას. საუბარი ძირითადად შეეხება როგორც სამურჩეველთა მოსყიდვას, ასევე ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას წინა საარჩევნო პერიოდში, საარჩევნო კომისიების დაკომპლექტებას და ასე შემდეგ. ფაქტი ერთია, რომ პრინციპში ვერცეთ პერიოდში ვერცეთ საარჩევნო სისტემისათვის ვერ განსაზღვრავთ, როგორი იქნება რეალური და ყველაზე სამართლიანი საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტების წესი. იმიტომ რომ პარტიული კონიუნქტურა ძალიან ისეთი რაღაც არის, რომელიც რეალურად ცვლილებებს კი ითხოვს, მაგრამ ითხოვს მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი პარტიის სასარგებლოდ. ამიტომ რაღაც სხვა მექანიზმია მოსაფიქრებელი, რომელიც ცოტა სერიოზულად უფრო დახვეწავს ამ დაკომპლექტების წესს და მე მიმაჩნია, რომ თუ პროფესიული ნიშნით გადავა დაკომპლექტების წესი, მაშინ მთლიანად სამივე დონის ადმინისტრაციას უნდა იყოს პროფესიული.